გასაჩივრდება თუ არა სასამართლოს ორი ინსტანციის უარი სააკაშვილის სასჯელისგან გათავისუფლება გადავადებასთან დაკავშირებით. ამ საკითხზე პატიმრის ოჯახს და უფლებადამცველებს ერთიანი პოზიცია არ აქვთ. არადა სასამართლოს ორი ინსტანციის გადაწყვეტილების შემდეგ სააკაშვილის უფლებადამცველებმა დაანონსეს, რომ დაცვის მხარის სიმართლეს სტრასბურგში დაამტკიცებდნენ და ევროპულ სასამართლოს დროებითი ღონისძიების გამოყენების შესახებ მიმართავდნენ. მეგინ არსავიძე გვერდდება ამ თემის პოლიტიკური შეფასებებით. ის ფაქტი, რომ მიხელ სააკაშვილი და მისი ადვოკატები ამდრომდე არ მიმართავენ სტრასბურგის სასამართლოს მმართველი პარტიისთვის მიუთითებს იმაზე, თუ რამდენად სიცრუე იყო ის განცხადებებით უბრალდებები, რომელსაც მიხელ სააკაშვილის გარემოცვისგან საზოგადოება ისმენდა. სახელმწიფო გუნდში ყურადღებას ამახვილებენ, თუ როგორ არის დაცული საქართველოში მიხელ სააკაშვილის უფლებები და ამბობენ, რომ ეს ყველაზე კარგად იციან ადვოკატებმა, იციან, რომ სტრასბურგის სასამართლოში კიდევ ერთხელ გამოაშკარავდება მათ მიერ გაკეთებული განცხადებების სიცრუე და სწორედ ამიტომ იკავებენ თავს სტრასბურგის სასამართლოსთვის მიმართვისგან. მათ პირველ რიგში იციან, რომ იტყუებიან, როდესაც ამბობენ, რომ სააკაშვილი რომელიმე სერვის სახელმწიფოსგან სრულფასოვნად უფლებების დაცვის ყველა სტანდარტის შესაბამისად არ იღებს. შესაბამისად, როგორც კი შეიტანენ სტრასბურგის სასამართლოში, ეს წვლილი გახდება ცხადი. სადამ დე შეძლებენ ადამიანების მოტყუებას, ამას შეეცდებიან. ამათი უტიფრობა იქამდეც კი მიდის, რომ მაშინ, როდესაც სააკაშვილი არის ფაქტობრივად პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ამბობენ, რომ ის არის მსხვერპლი. შესაბამისად, ცხადი არანაირი პერსპექტივა არ აქვთ მათ, არც სტრასბურგის სასამართლოში, არც ქართულ საზოგადოებაში. სამართლებრივი სტანდარტები განსხვავდება იმისგან, რაც არის პიარული სტანდარტები. ამ შემთხვევაში იქ სამართლებრივად საკითხების გამოკვლევის შედეგად კიდევ უფრო მეტად გაშიშვლდება რეალურად ის პოზიცია, რომელიც აქვთ ამდრომდე არჩეული, რომელიც გათვლილია მხოლოდ და მხოლოდ პიარზე და შესაბამისად თვით დაზიანებას ასაღებენ როგორც სახელმწიფოს მხრიდან რომელიმე უფლების ხელყოფას. თვითონაც ხედავენ, რომ ეს უპერსპექტივო გზაა და შესაბამისად ამ მიმართულებით ბუნებრივია, რომ ფეხს იტრევენ. როგორც ჩანს, სტრასბურგის სასამართლოსთან დაკავშირებული განცხადებები ამ დრომდე ისე მხოლოდ მუქარად რჩება იმ დროს, როცა გიული ალასანია საუბრობს იმაზე, რომ სარჩელი უკვე მზად არის. ადვოკატებისგან ვიგებთ განსხვავებულ ინფორმაციას. მაგალითად, გუშინ შოთა თუთბერიძემ თქვა, რომ ჯერ კიდევ მიმდინარეობს ამ საკითხზე მუშაობა და ვერ გვითხრა ის, რომ სარჩელი არის მზად. მისი განცხადებით ძალიან მკაცრი არის სტრასბურგის სასამართლოს კრიტერიუმები და როცა მისი განცხადებით მაღალი სტანდარტის იქნება საჩივარი, სწორედ მაშინ შეძლებენ, რომ გაუგზავნონ სტრასბურგის სასამართლოს. ამ საკითხზე დღეს კითხვა დაუსვით შალვა ხაჭაპურიძეს, რომელმაც ჩვენთან კომუნიკაციის სხვა გზა ირჩია. ის ამბობს, რომ ახლა ეს საკითხი არის კონფიდენციალური და ამაზე არ საუბრობს. ეს ინფორმაცია არის კონფიდენციალური ჩემს და კლიენტ შორის და როდესაც ჩავთვლით საჭიროდ, რომ გავასაჯაროთ, გავასაჯაროთ. საჩივარი მზად გაქვთ თუ არა, ვერც ამას გვეტყვით? მე ყველაფრის ხვა შემიძლია, მაგრამ არ მაქვს სურვილი ხმის კონფიდენციალური ინფორმაცია. მედიკოსები კი ისევ იმაზე საუბრობენ, რომ მიხელ სააკაშვილი იღებს იმაზე ბევრად მცირე კალორაჟს და ოჯახის წევრებსაც მასთან მიაქვთ იმაზე გაცილებით მცირე კალორაჟის რაციონი, ვიდრე ეს არის ექიმების რეკომენდაცია. მადლობა, მეგინ არსავიძე საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.